Cześć! Mogę sa vám byť súk veľas? Trevan del video z pevri kvengani elo da drogur cik na gadanskoj ten čamec eram. Magram tu arachar tramet izlis ძალიან გთხოვთ, მიბრძანდეთ დროებით ჩემი არხიდან, მოგვიანებით გეპატიჟები. Როგორც მიხვდით, დღევანდელი თემა ეხება ვულგარიზმებს, ანუ ცუდი სიტყვები უნდა ვისწავლოთ დღეს. მანამდე არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი ფეისბუქის გვერდი პოლონური ლილისთან ერთად, სადაც ვაქტიურებ, ვდებ მოკლე და საკმაოდ ინფორმაციული ხასიათის ვიდეოებს. მოკლედ, დავიწყოთ და მანამდე მინდა ძალიან გთხოვთ. თუ ძალიან დიდი საჭიროება არ გაქვთ, ნუ გამოიყენებთ ამ სიტყვებს. ეს სიტყვები არ არის გამოსაყენებელი ფორმალურ გარემოში. თუ პიროვნებასთან არ ხართ ძალიან ახლოს, დიდად არ იცნობთ, ნუ გამოიყენებთ ამ სიტყვებს. მოდით დავიწყოთ. შესავალში მინდა ვთქვა, რომ სიტყვები, რომლებსაც გამოვიყენებ, შეიძლება პირდაპირი მნიშვნელობით ნიშნავდეს სულ სხვა რაღაცას, მაგრამ რეალურად იგულისხმებოდეს სულ სხვა რაღაც. შევთანხმდით? პირველი და ყველაზე ცნობილი სიტყვა: კურვა. კურვა. სიტყვა სიტყვით, ზუსტი მნიშვნელობით ნიშნავს აი ამას. ქართულ ენაზე რაღაც უცნაურად მეჩვენება, რომ ეხლა დავიწყო ამდენი გინევების ჩამოყოლება. ეს სიტყვა შეიძლება ვიღაც ადამიანს უწოდონ, მაგრამ ძალიან ხშირად პოლონელები იყენებენ ამ სიტყვას, როცა ბრაზდებიან, როცა უხარიათ, როცა უკვირთ, როცა სწყინთ. მოკლედ რომ გითხრათ, მძიმის ნაცვლად გამოიყენეთ kurwa. Na zachodzie zachmurzenie będzie kurwa umiarkowane, wiatr raczej kurwa silny, temperatura maksymalna około 2 stopni Celsjusza, a więc kurewsko zimno kurwa będzie. Ogólnie to kurwa jesień idzie. Meore kwela ze chsirat kagonili sitwa aris ja pierdole. Es modis zmnidan pierdolić, romeli sitwa sitwet nisznaus aj ამას. აქაც იგივე გამოყენების წესები: გაბრაზდებიან, უკვირს რაიმე, სყინთ, უხარიათ, ტელეფონი დაგიბარდათ, ავტობუსზე დაგაგვიანდათ. Я пердоле. Да, ასე შემდეგ. Თუ ვიტყვით: "Соты пердолиш", რას ბოდავრებს ლაპარაკობ? Соты пердолиш фрейже. Санам პოლონეთში ჩამოვიდოდი, მეგონა რატომღაც, რომ ქართველებს ყველაზე მეტი გინების სიტყვები გქონდა, მაგრამ ძალიან ვწდებოდი. ამ ვიდეოშივე გაიგებთ თუ რატომ. წეღან ვახსენე ზმნა პიერდოლიჩ. ამ ერთი ზმნისგან, ერთი სიტყვისგან ძალიან ბევრი მნიშვნელობის სიტყვა გამოდის, თუ შევუცვლით წინდებულებს. თუ ნაცვლად პიერდოლიჩ გამოვიყენებთ უკვე ოდ პიერდოლიჩ, გამოვა რაღაცის ჩადენა, აი რაღაცის გაფუჭება. შემდეგი უკვე წინდებულით ვ პიერდოლიჩ ნიშნავს გადაგდებას, რაიმის მოსროლას. Და შეგიძლიათ გამოიყენოთ ნაცვლად ჩვეულებრივი ზმნისა ვჟუჩიჩ. ვჟუჩიჩ, ესე იგი გადაგდება, ვიპიერდოლიჩ, იგივე ოღონდ ვულგარული ენით. როგორც ჩვენ უკვე ვახსენეთ ვიპიერდოლიჩ, ამის ნაცვლად როგორც სინონიმი შეგიძლიათ ზოგჯერ გამოიყენოთ ვიებაჩ. ოდ პიერდოლიჩ, ოდ იებაჩ. შემდეგი სიტყვა ზიებაჩ შეგიძლიათ გამოიყენოთ იმ კონტექსტში, როდესაც გვინდა ვთქვათ, რომ ჩავფლავდით, რაღაც არ გამოგვივიდა. კურვა ზიებავ. შემდეგი სიტყვა ვიპიერდალაჩ ან სპიერდალაჩ. ეს ორი სიტყვა საკმაოდ ახლო არის ერთმანეთთან მნიშვნელობით და ნიშნავს ვიპიერდალაი. სპიერდალაი. Jaki spierdalaj, sam spierdalaj. Შემდეგი სიტყვა ზაპიერდალაჩ. აი დააკვირდით წინდებულით ზა. ამ შემთხვევაში უკვე ეს სიტყვა ნიშნავს მუშაობას. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, მე მგონი ქართულში სიტყვა მუშაობა არ გამოდის არანაირად ვულგარულად, რომ ვთქვათ. პოლონურში კი არაფერი არ უნდა გაგიკვირდეთ, როდესაც საქმე ეხება ესეთ სიტყვებს, იმიტომ რომ ჭამა, სიარული, მუშაობა, თითქმის ყველაფრის თქმა შეიძლება ვულგარიზმის გამოყენებით. აი მაგალითად, იმის ნაცვლად რომ თქვათ: Я працую, ანუ მე ვმუშაობ, я запьердала. ამით იმას გამოხატავთ, რომ არა მარტო მუშაობთ, არამედ ძალიან ბევრს და მძიმედ მუშაობთ მთელი დღე. შემდეგი სიტყვა საკმაოდ მსგავსია წინასგან, ოდნავ განსხვავებულია სიტყვებით, ამიტომ არაგერიოთ: запьердолич комуш цош. ვიღაცას რაღაცა მოპარო, აახიო, ასე ვთქვათ. Кто запьердолил 1000 злотых? ასევე ეს სიტყვა შეიძლება შეგხვდეს როგორც ზაპიერდოლიჩ კოგოშ, მოკვლა ვიღაცის, ანუ ზაბიეჩე, მოგკლავ. ამის ნაცვლად შეიძლება გავიგონოთ ჩე ზაპიერდოლე კურვა. შემდეგი სიტყვა, რომელიც ხშირად შეგხვდება, არის
wpierdalać cyn w asobgerytmie, jak cię to trzeba, jest niśno czamas. Anu na przykład ja jem mewczam. Vulgaruli gzit nad kwami, kamodis ja wpierdalam. Szemdegi sitwa imde nad pewry punkcja, ksromaj kargat arwici sajdan dawitko, napierdalać. Romelic kamoich enebe maszyn rodesac aj ragac mokmedeba, ძალიან ჩქარახდება. Აი მაგალითად, ონკანიდან წყალის სწრაფად მოდის, სწრაფად წვიმს, მანქანას სწრაფად მიდის. პოლონურად ნაცვლად вода идёт крану, вода напьердала с крану. Пада дождь, напьердала дождь. Самохуд едет шибко, самохуд напьердала. Шемдеги ситуа наебачше, რომელიც ნიშნავს დათრომას, ხშირად იყენებენ ხოლმე ნაცვლად ნორმალური სიტყვისა უპიჩე. ასევე დღეს მინდა ერთი ფრაზაც ვახსენო, რომელსაც მეგობრები ერთმანეთში საკმაოდ ხშირად იყენებენ ხოლმე. Очим мувиш. Нормалурад надквами, ан оцочи ходжи. Разия саубари, разия амбоб. Амис нацлад შეიძლება гайгонот охуйчи ходжи. Цулес иqo ჩვენი დღევანდელი უცნაური, მაგრამ ბევრი ინფორმაციით სავსე გაკვეთილი და თუ დღევანდელის მერე კიდევ არ დაგეკარგათ წარმოდგენან ჩემზე რა თქმა უნდა, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი გვერდი. დიდი მადლობა ვინც თვალს მადევნებს. ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს გპირდებით. გისურვებთ სასიამოვნო დღეს. Чеш!